თეთრი სუფრა, ლამაზად გაფორმებული ინტერიერი, ყვავილები, წითელ ბაფთაში გახვეული ხელსახოცები, ჭიქაღვინო და მყუდრო გარემოში გამართული სადილი. ალბათ გონიათ, რომ არისტოკრატების წვეულებაზე მოხდით, თუმცა აქაც რომელიმე სამეფო გვარის წარმომადგენელი გვიხილავს და თან მით უმეტეს პრინცი ან პრინცესა. უბრალოდ ჟურნალისტებისთვის გამართულ ივენზე აღმოჩნდით, რომლის თავი და თავი ხატია შამუგია გახლდათ. რა გასაკვირია, რომ როდესაც ცნობილ წამყვანს ხედავთ, მასთან პარფიუმერული მაღაზიათა ქსელი ისიპარი ასოცირდება და ჩვეულების ამებრ სუნამოს პრეზენტაციასაც ველოდებით ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაში საღამოს მასპინძელს მღელვარება ეტყობა, თუმცა დუმილს ამჯობინებს. სტუმრებიც გაოცებული სახეებით იყურებიან და ერთ-ერთი სუნამოს წარდგენასაც ელოდებიან, მაგრამ ხატია, როგორც ჩანს, ივენთის დაწყებას არ ჩქარობს. ცოტა ხანში გავიგეთ ისიც, რომ ლოკაციის შეცვლა მოგვიწევს და არისტოკრატიული ვახშმის შემდეგ დათქმულ ადგილას გადავინაცვლეთ და აი აქ უკვე ყველაფერი თავდაყირა დადგა. კლუბური გარემო და ჩვენს თვალწინაც ეკვებული სექსუალური გოგონები, ბარზე დანთებული ცეცხლი კი კიდევ უფრო ექსტრემალურ სანახაობას ქმნიდა. როგორც იქნა, ყველაფერს ფარდა აეხადა. საქმე იმაშია, რომ ყველაზე სკანდალური არომატი ყველაზე სკანდალური დიზაინერისგან ყველაზე სკანდალურ ქალბატონებს. ჟან-პოლ გოტიეს სკანდალი უკვე საქართველოშია. ძალიან მნიშვნელოვანი საღამო იყო დღეს, ორნაწილიანი, რომელიც ჯერ არასდროს ყოფილა, გამომდინარე ბრენდის კონცეფციიდან და გამომდინარე იმ სკანდალური არომატისგან, რომელიც გვაჩუქა მსოფლიოს ჟან-პოლ გოტიემ და იმ უდიდესმა ბუმბერაზმა პარფუმერულმა კომპანიამ, როგორიც გახლავთ კომპანია პუიჯი. ლოკაცია პირველი, ნომერი პირველი, ეს გახლდათ ასახოსში გამართული სადილი ჟურნალისტებთან ერთად და ლოკაცია ნომერი მეორე, ეს გახლდათ ღამის კლუბის სეიფი, სადაც აბსოლუტურად სხვა გარემოში აღმოჩნდნენ ჟურნალისტები. მედია ყოველთვის დიდ ყურადღებას აქცევს სკანდალს, განსაკუთრებით მაშინ, როცა ის საზოგადო პირთანაა დაკავშირებული. სკანდალებისადმი დიდი დროის დათმობის გამო ამ სფეროს წარმომადგენლებს ხშირად აკრიტიკებენ. აღნიშნულ საღამოზე თითქოს თემატურად აღმოჩნდნენ ის პერსონებიც, რომლებიც სიტყვა სკანდალთან ასოცირდებიან. აი მაგალითად, გია ჯაჯანიძის გადაცემა ხშირად ყოფილა განხილვის საგანი, თუმცა ტელეწამყვანი საპირისპიროდ ფიქრობს. ჩემი გადაცემა არის ყველაზე მშვიდი, წყნარი, წესიერი, ბედნიერი და ასე შემდეგ. და რაც შეეხება, მე აუცილებლად მოუწყობ ხატია სკანდალს და სულ ფიქრობ ხოლმე ბოლოს რა ინტერესით მოვდივარ, იცი? რას მოიგონებს ახალს? ხატია არის ძალიან კრეატიული, აი ძალიან კრეატიული, ძალიან დიდი პროფესიონალი. აი ყვითელი პრესის წარმომადგენელი ჟურნალისტი ნინო ჭედლიშვილისთვის სკანდალი უცხოს არ წარმოადგენს, რადგან მის მიერ მოპოვებულ ინფორმაციებს და სტატიებს დიდი სკანდალი მოჰყოლიათ ხოლმე. მე ვფიქრობ, რომ ხატიამ დღეს გააკეთა პრეზენტაცია, რომელიც ძალიან ახლოს არის ჩემთან. იმიტომ რომ მიყვარს სკანდალები, ყვითელ პრესაში ყოველთვის არის ხოლმე ექსკლუზიური სკანდალური ნიუსები, რომელიც ძალიან გვიყვარს ჟურნალისტებს და მე ვფიქრობ, რომ ეს საჩუქარი არის ზუსტად ჩემთვის. ვინ არის ქალბატონი, რომელიც იყენებს ამ არომატს? როგორც უკვე გავიგეთ, ეს არის მინისტრი ღამით, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ მთელი დღის განმავლობაში დაკავებულია ათასი მნიშვნელოვანი საქმით, მთელი ღამით ადის პარიზის ქუჩებში. არტოვებს არც ერთ კლუბს და მას აღიარებს ყველა. ყველაზე ბნელი წყვდია დისკი მასთან ერთად ფერადია. რაც შეეხება სუნამოს შემადგენლობას, მასში გაერთიანებულია გარდენია, თაფლი, ფაჩული და წითელი ფორთოხალი. თუ გსურთ, რომ იყოთ სკანდალური მათრობელა და მომხიბლელი, შეგიძლიათ ვფიქროთ ის ახალი არომატი, სკანდალური არომატი, რომელსაც გთავაზობთ ჟან-პოლ გოტიე და საქართველოში კომპანია ისიპარი. ძალიან ისეთი პუდრის სუნია, რაც სასიამოვნოა ძალიან. აი ესეთი უფრო ასკი სკანდალური, მაგრამ უფრო ესეთი ძალიან ქალურ ქალს ზემომეწონება ესეთი სუნამოს ახლა. როგორც ყოველთვის ხატეს შემოგვია ვანებივრებს სასწაული ივენთები, დღეს თემატურად საკმაოდ სკანდალური და ესეთი დასამახსოვრებელი ივენთი იყო. დიდი მადლობა ისიპარის.
Aranaklev skandaluria sunamos plakoni. Kaluri nazi vardisperi chrdili romelis pudris epeks knis da plakonis tavze kalbatonis pekhebi. Rats mkrznobiare dgheebisa da vnebiani ghameebis simboloa. Sunamos skandali romelsats aghiarebs qola profesiis kalbatoni da mamakatsi da gmatets sitamames rom gaaketo is rats tavat khsurs. We'll be right back.